Strasbourg-ის სასამართლომ რუსული მხარის მტკიცებულებები საქართველოს წინააღმდეგ 2008 წლის ომის შესახებ არ გაიზიარა. სასამართლომ აგრესორი ქვეყნის მიერ წარდგენილი საჩივრები დაუშვებლად ცნო. გადაწყვეტილებით მაყოფილები არიან საქართველოს მთავრობაში. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი არჩილ თალაკვაძე აცხადებს, რომ ევროპის ადამიანთა უფლებების სასამართლო საქართველოს სუვერენიტეტს ცალსახად აღიარებს. Ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლო არის ერთ-ერთი ის უმაღლესი ორგანო, რომლის მიმართაც მთელი მსოფლიოს დობა არის მაღალი და საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, მთელ დასავლურ საზოგადოებაში არსებობს ერთი სიმართლე, რომ საქართველოს ტერიტორიები უკანონოდ აქვს ოკუპირებული რუსეთის ფედერაციას და რომ რუსეთის ჯარისკაცები ჩვენს ტერიტორიაზე უკანონოდ იმყოფებიან. რა თქმა უნდა, ჩვენი მოლოდინი იყო, რომ სტრასბურგში სასამართლო მიიღებდა ზუსტად ასეთ გადაწყვეტილებას, ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ მთელი დასავლური საზოგადოება, საქართველოს ყველა პარტნიორი აღიარებს ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას, სუვერენიტეტს და საქართველოს მხარს უჭერს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაში. თუმცა ჩვენი მტკიცენება არის, რომ ეს მოხდეს მშვიდობიანი გზით, ეს მოხდეს განვითარების შედეგად, ეს მოხდეს საერთაშორისო საზოგადოების მხარდაჭერით.